აქედან რამდენიმე ასეულ მეტრშია ქალაქი ცხინვალი და ეს არის ის საოკუპაციო ხაზი, რომელიც დღევანდელ საქართველოში გახდა ჩვენი ქვეყნის გაყოფის სიმბოლო. ეს არის ის საოკუპაციო ხაზი, რომელიც გადის არამხოლოდ ჩვენ მიწაზე, არამედ თითოეულ ჩვენგანის გულზე, და ეს არის ის საოკუპაციო ხაზი, რომელსაც ჩვენ ყველა ერთად ერთიანობის და ერთად დგომის შემთხვევაში დავანგრევთ და საქართველო იქნება ისევ ერთიანი და მთლიანი.